როგორც უკვე მასპინძლებმა გვითხრეს, ლოკაციას შევიცვლით და სოფელს გავივლით ეხლა, რომელიც რა ქვია ამ სოფელს? ჯორჯიაშვილი. ჯორჯიაშვილი. სადაშო ძალიან მიყვარს ეს სოფელი. ბავშვობაში ხშირად ჩამოდიოდი. მაწმულ კაცობაში ასე რო ითქვა და დიახ. ნადირობდით ხოლმე აქ. მერე აქედან კიდე მაშინ ტრანსპორტი არ დადიოდა, გზაც არ იყო კარგი და დავრჩებოდით ხოლმე ჩვენს მეგობრებთან და მერე აქედან ფეხით მოდიოდით აბრამეთში მიახლოებით 15 კილომეტრს, 18 კილომეტრს გავდიოდით ესე ფეხით, რომ აბრამეთამდე მისულიყავით, იქ კიდევ რჩებოდით. მოდიალობდით ასე ვთქვათ მაშინ. აქვე ამოვედით ახლა სოფელში ვეფხოს სახლში. ერთი ორი ძაღლი უნდა დავტოვოთ, ფეხმზე მეტყავს ერთი ძაღლი, რომელიც გამოყვანე. გვინდა რომ დავოსვენოთ და ხალხს დავიმატებთ სავარაუდოდ, იმიტომ რომ აშკარად ვერ ვყოფნით. ბატონი ვალერი უნდა გავაღვიძოთ ახლა რამდენადაც ხვდები და ნუ რამოდენიმე ადამიანი ჩვენი მეგობარი კიდე შემოგვიერთდება. სავარაუდოდ აქვე ახლომახლო რომელიმე ხევს გადავკეტავთ. თვითონ ბიჭები ჩვენი მასპინძლები, ადგილობრივი მონადირეები უკეთ გადაწყვიტავენ საით ჯობია ჩვენი ნადირობა.